ეხა სხვათაშორის იყო დღეს კარგად მოგეხსენებათ ჩვენი ეგრეთ წოდებული თავარსარდელის მადმაზელ პრეზიდენტის ჩვენი ქალბატონი სალომეს გამოსვლა ევროსტრუქტურაში და ესე იგი ძალიან დიდი იმედგაცრუება გამოიწვია ნაცექტაში. ესე იგი არცო დაარტყა ხელისუფლებასო, არცო ამ იმებზე ისაუბრაო, რა ქვიაო, ამ ჩვენ პოლიტპატიმრებზეო და მოკლედ ესე იგი ამ ხალხმა ისე გაიხედა საქმე, რომ მთელი საქართველო გაერთიანა მის გინებაში და მის წინააღმდეგ მოქმედებაში. არც აქითა ფლანგი არის ამ შემთხვევაში ხელისუფლების მომხრეები და მათი ფლანგი კვაყოფილი მისით, არც იქით ფლანგი. აი მოხერხება უნდა ამ ყველაფერს და აი მოგასმენოთ ერთი რაციო კი აქვთ ამათ აი ამ პრეზიდენტის იქ ვიზიტთან დაკავშირებით. საღამო მშვიდობის ეთერშია მთავარი 6-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ისევ ლაპარაკი საქმის გარეშე და კიდევ ერთი გაშვებული შანსი საქართველოსთვის. ევროპულ ტრიბუნასთან გომა სალომე ზურაბიშვილმა პარტნიორების იმედი ისევ არ გაამართლა. საქართველოს პრეზიდენტს არც საქართველოს ხელისუფლება გაუკრიტიკებია და არც შეუსრულებელ 12 პუნქტიან გეგმაზე უსაუბრია. ზურაბიშვილი ისევ თანაბრად ყველას გაემიჯნა და შემდეგ შეწყალების თემაზე თავადვე დაამატა, რომ გააკეთებს იმას, რასაც და როცა ჩათვლის საჭიროდ ზეწოლის და ჩარევის გარეშე. მიმართვა ევროპარლამენტს 13 წლიანი პაუზის შემდეგ. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება ამ თემით პირდაპირ ეთერში, გისმენთ. ზეწოლა არ უნდა იყოს და მე მივიღებ იმ გადაწყვეტილებას შეწყალებასთან დაკავშირებით, რასაც მივიღებ და როცა ჩათვლის საჭიროდ და რასაც ჩათვლის საჭიროდ. ეს იყო სალომე ზურაბიშვილის განცხადება, რომელიც ევროპარლამენტიდან თქვა მან ნიკა გვარამეას, მთავარი არქივის გენერალური დირექტორის და ასევე საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით. დღეს სალომე ზურაბიშვილს არაფერი არ უთქვამს საერთოდ იმაზე, თუ როგორ ხდება ქვეყანაში ევროინტეგრაციის საბოტაჟი, ვინ აკეთებს ამ ყველაფერს. ტრადიციულად მან არ ახსენა და საერთოდ კრინტი არ დაუძრავს ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილზე და ასევე არ გაუკრიტიკებია საქართველოს ხელისუფლებას. ხელისუფლებაც არც ერთ ნაწილთან მიმართებით მას არ უთქვამს ის, თუ რატო არის მაგალითად ქვეყანაში პოლარიზაცია და თვითონ რას გააკეთებს სამისოდ, რომ ეს ნაწილი და ეს ყველაფერი გადაიჭრა. სალომე ზურაბიშვილი 30 წუთის განმავლობაში საუბრობდა ყველაფერზე, გარდა იმისა, თვითონ რას აკეთებს საიმისოდ, რომ გადაიჭრას ის მთავარი პრობლემა, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, რომ ქვეყანაში აღარ ყავდეს პოლიტპატიმრები და რომ შესრულდეს 12 პუნქტიანი გეგმის ერთი ნაწილი, მაინც ისბერკეტი გამოიყენოს, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ხელშია და შეიწყალოს პოლიტპატიმრები. Free from any pressure. რომ ის ჩემი შეწყალების უფლება უნდა განხორციელდეს არანაირი ზეწოლა არ უნდა იყოს, რადგან მე გავაკეთებ იმას, რასაც თვლის საჭიროდ. რაც შეეხება კანონმდებლობას, რომელიც ეწინააღმდეგება ევროკავშირის ხაზს, მე ვფიქრობ, რომ ჩემს მიერ დადებული ვეტოს ხაზს დაუჭერს საქართველოს მოსახლეობა. სამწუხაროდ ისეთი განვითარება არის, რომელიც ჩვენ ევროპულ მისწრაფებას ანელებს. ეს არის უვიზო მიმოსვლა, ეს არის რუსეთთან ფრენების აღდგენა, რომელიც არ არის მომგებიანი არც რუსეთისთვის, არც საქართველოსთვის და არც ევროკავშირისთვის. საქართველო და საქართველოს მოსახლეობამ უნდა წინააღმდეგობა გაუწიოს ასეთ მცდელობებს რუსეთის გავლენის აღდგენას საქართველოში. კანდიდატის სტატუსი გაამაგრებს საქართველოს მდგომარეობას რეგიონში. დიახ, მეგობრებო, ნუ მოკლედ, რასაც ელოდნენ ზურაბიშვილისგან, ეს ყველაფერი არ გაუმართდათ. იქ ფიქრობდნენ, რომ რაღაცა გადაულიდა ხელისუფლებას, მაგრამ ხო, მაგრამ მაინც ბატონო ვალერი, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მე თქვენ
პროფესორი ბძანდები, ძალიან ისეთი კვალიფიციური სპეციალისტი პოლიტიკურ მეცნიერებათა და ისტორიაც ძალიან ისე საკადრისად და ძალიან შესაბუძვლიანად გაქვთ უნარები იმისა, რომ აღიქვათ რა ხდება დღეს და აი თქვენი პოზიცია ძალიან საინტერესო იქნება აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ესე იგი დღეს ვხედავთ, რომ აი ყველა გაერთიანდა ამერიკის აი ეს გარკვეული პოლიტიკის მიმართ, რომელიც მიმართულია ყველას დამორჩილებისკენ და დამონებისკენ. ევროპის ჩვენი რეგიონის, ანუ ამერიკა უბძანებს ევროპას, რომ მანდამაინც ესე იგი ის პოლიტიკა გაატარონ, რომელიც მას სურს. მოამარაგონ უკრაინა ომისთვის, გაიღონ მსხვერპლი ამისთვის. დავინახეთ, რომ ჩვენს მიმართ როგორი განწყობილებები არის. მაგრამ ხედავთ, რომ აი ახლა გასაგებია, ეხლა თურქეთის ხელისუფლება ცოტა ზედმეტად მკაცრია, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ყველანი დაირაზმნენ მათ წინააღმდეგ. ანუ ჩინეთი, ინდოეთი, აფრიკული, აზიური ქვეყნები, ამხელა თურქეთი, რომელიც ნატოს წევრი ქვეყანა არის და ყველანი არიან დღეს რუს აი ამ ამერიკული ექსპანსიური პოლიტიკის წინააღმდეგ. ეხლა ჩვენ არხებს რომ არ გადართო აქ ნაცარხებს, ამათ ეხლა მხოლოდ ევროპა გონიათ მთელი მსოფლიო. და მაგალითად და იმ ევროპაში შეხედავთ აგერ რა პოზიციები, აგერ მაკრონის განცხადება, რომელიც წავიკითხე, ევროპაც იღვიძებს უკვე და ხვდება რომ ჭაობში მიდის.